მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგ Brawl Stars ვიდეოთი. დღეს ამ ვიდეოში უნდა ვიყიდოთ Brawl Pass-ი. Brawl Stars-მა მომცა ფასდაკლების ვაუჩერი, special discount-ი მაქვს, სულ 21 ლარის ნაცვლად ვყიდულობ 9 ლარში Brawl Pass, ჩვეულებრივ Brawl Pass, Brawl Pass Plus-ზე ეგეთი special discount-ი არასდროს არ იქნება, ამიტომაც ესეც კარგია. ფული დამეზოგება და არ დამეხარჯება ბევრი. სანამ ვიდეოს ყურებაზე გადახვალთ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მოდი ახლა უკვე ჩავწერთ ჩემ კარტის მონაცემებს რაღაცებს და დაგიბრუნდებით უკვე რომ ვიყიდი Brawl Pass. აი ვიყიდეთ მეგობრებო Brawl Pass-ი, დავბრუნდი. რაღაც ხარვეზი იყო, ვერ ვყიდულობდი თავიდან, მაგრამ არა უშავს. ეხლა ეს რა ღირს ისე? 12 ლარი ხდება მერე. ჯამში 9 ლარი, 12 ლარი, ისეთი არაფერი არაა. მოდი ეხლა ამებს ავიღებ უცბად, კადრს ავაჩქარებ ცოტას. ოპა, ახალი ბრაულერი Clancy ვითრიეთ. ეხლა ლეჯენდარი ბრაულერებზე გადაგვეცვლის თუ არ ვცდები. 800 გვაქვს ჩესტერზე. აი, დამეღალა ხელი. და როგორც იქნა მოვაღწიეთ აქამდე გვაქვს სამი სტარდროპი, ერთი ლეჯენდარი და ერთი სკვიდვარდის სკინი, რომელსაც ჯერ არ ავიღებ, შემოვინახავ ვიდეოსთვის. ახლა მოდი გადავიდეთ აქ. Power level-ების მიხედვით დავალაგოთ ესენი. აქვე გაცნობთ, რომ ეს არ არის ჩემი აკაუნთი, გამომწერმა მომცა და მინდა რომ ჩემი აკაუნთი მოხვდესო ვიდეოში და გაუხსენი Brawl Pass-ი, ვიყიდე. მოდი ახლა არა, მოდი მე არაფერს არ ვიზავ, თვითონ გააძლიეროს და ერთი ხელი ვითამაშოთ აი ამით და დაგიბრუნდებით უშუალოდ მეჩში. შემოვედით ჩვენს პირველ მეჩში, ახალი ბრაულერით ვარ. და უკვე რომ მომწონს. აი მოკვდი შენ მანდ სადაც გახარ, ეხლა ამით გავტეხავ უცბად ამებს. მიდი ვევერ. ეს ასე. აქეთ. მალე ჩამოიცვალა და კაი წავიდეთ ზემოთ, არ გვინდა ამის გატეხვა. თუ რამე ამას გატეხა. მიდი, ეს გატეხე, ოპა, ეგრე. ზემოთ ვინმე არის? აბა აქეთ წავიდეთ. აქ წესით უნდა იყოს. ოპა. აი ბო პიტი აქეთ არის. და ეს შელია. წადი, წადი ზონის გარეთ, მიდი წადი. აბა ჰე ჯიგარო. ანტიფიგარო. ეს ასე, მოდი გავიდეთ ლობიში. არასდროს სტარდროპი და არაფერი დაგვიგდო. ესე იგი მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა ჰეთ და აბა ჰოთ.